დღეიდან 1 აგვისტოდან ბორჯომში გარე ვაჭრობა აიკრძალა. წლების მანძილზე არსებული პრობლემის მოგვარება ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიამ კიდევ ერთხელ გადაწყვიტა. დღეს დილიდან მოვაჭრეებს ქუჩაში დაკავებული ადგილების გათავისუფლება მოსთხოვეს, რასაც ხმაური მოჰყვა. შიგი ჩემზად და შიგი იმუშავე. საგადასახადო რომ დამეცეს თავზე. რატო საგადასახადო? ეგერევე დამეცემა თავზე. რატო? ჩეკი ამოწერეს და ერთი ფონა წერეს. ჩეკს არ აწერეს ეგ, ხო? თუ არა, გარე ვაჭრობაზე ჩეკს არავინ არწერს. და იმიტომ მოგწოდეს გარე ვაჭრობა. რა თქმა უნდა, აპარატი რო დადგას მწვანილს რო გაყიდის 20 თეთრიან მწვანილს თავის თვითღირებულებასაც ვერ აი რა უნდა გადაუხადოს მემწვანილემ ხილბოსტანზე და იმაზე რა უნდა გადაუხადოს შევარდანის არ იყო მივდივარ სახში შევ აღარ ვაგრძელებ ვაჭრობას უნდა წავიდე სახში დავჯერ და ვიმშიმშილო გადავწყვიტე რომ ვაჭრობას გავანებოთავე და ამდენი აყალმაყალი ხახსან სპორი თავრობასთან სპორი მომბეზდა და მინდა რომ ისინიც კარგაც იყვნენ, მეც კარგაც იყო და რაღაც სხვა სამუშაოს ვნახავ. დავჭი თუ მიშევარი არ გვაქვს არანაირი, არც ხელფასი, არც შემოსავალი, არ დახმარება. მოყავს ოჯახის შვილები და ვარ ბანკის ფილიალების პირისპირ. დავწოვეს მიშევარი, რა საპირე. გარე ვაჭრობის აკრძალვის შესახებ გაფრთხილება მოვაჭრებმა რამდენიმე დღის წინ მიიღეს. მერიამათ ალტერნატიულ ადგილებს თავაზობს. აქამდე გვინდოდა ზაფხულის დადგომისთანავე ტურისტული სეზონის დადგომისთანავე გვინდოდა რომ ეს ადამიანები გაგვეყვანა ტერიტორიაზე, თუმცა როგორც იცით, ბორჯომის აგრარულ ბაზარში მოხდა ასეთი შემთხვევა, რომ დაიწვა შენობის გარკვეული ნაწილი. ჩვენ ველოდებოდით რეაბილიტაციას. რეაბილიტაცია ჩაუტარდა, სრულად ბაზარი განახლებული არის და ჩვენ თავაზობთ ამ ადამიანებს ორ ალტერნატივას: ერთი ქალაქის ცენტრში არსებული მცირე აგრარული ბაზარი და მეორე ბორჯომის ცენტრალური აგრარული ბაზარი, სადაც ძალიან ბევრი თავისუფალი ადგილია და შეეძლებათ მათ ივაჭრონ იმ სტანდარტებში, რაც არის ჩვენს ქვეყანაში. აღარავინ არ იქნება, არც მაღაზიები გარეთ. ნახოთ. არ იქნება. ყველა აქედან გადავძანდით, აი, ბოზიში კი. ნეტამში რომ ერთად იჯი. მანქანაზე გიყიდი. არა, ეხლა ნელელა თუ არ დავალერი რეგულირე და არ შემძანდი, ისე არ იქნება. მოვაჭრეებმა ქალაქის ცენტრში არსებული მცირე აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, მოგვიანებით კი პოლიციის საშუალებით ეზოში გადაინაცვლეს. მოვაჭრეებს ბაზარში შესვლა არ სურთ და ამბობენ, რომ ქუჩაში ვაჭრობა მაინც გაგრძელდება და მათთან ყიდველი აღარ მივა. ვიყავი ორი წელი მადა და ციგნი არავინ არ ვაჭრობ, ვერავინ ვერ ვაჭრობდა, მაგე ტყვილია, მაგე. აქ რო კიდე გარეთ ხალხი ვაჭრობს, დედიკო, იქ ნამდვილად არავინ არ შედის. ჩარხის ხაზე რამდენი წელი იქ ვიდეგი მე, მაგრამ იქ კაცშული არ მოდიოდა. ანუ ხალხი არ ჩამოდის. არ ჩამოდის, ხო? იქ არ გაამართლა მაგ ბაზარმა და ბოლო-ბოლო დახურულ რა. სადაც იქნება ყველა, იქ მოვა ყველა. აი მაგალითად ამ ადგილზე. უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს ყველა. აჭარიც და გლეხიც. ეხლა მარტო გლეხებს რო აქეთ იქით დაარბეინებენ, ეს არ შეიძლება. ყველა შემოვიდა შიგნით. ჩვენ შევალთ შიგნით და ყველანი შემოვიდნენ შენობებით შევიდნენ ისინი შეიყვანეთ შიგნით არც ერთი ადამიანი არ იყოს გარეთ ისიც აკა ფულის კივილი თქვი ერთი თუ დადგება ჩვენც გამოდივართ ჩვენ ადგილებს აკრძალვა გარე ვაჭრობის შესახებ ქალაქის ტერიტორიაზე განთავსებულ ყველა მოვაჭრეს ეხება ხვალიდან მუნიციპალიტეტის მერია მკაცრ კონტროლს იწყებს დაუმორჩილებლობის შემთხვევაში მოვაჭრეებს შესაძლოა ჯარიმის გადახდაც დაეკისროთ